ჩემი გადაცემის მიწოდოს თავისუფლების კონსულის მომღერალი ტუსაღები. ჩემი სპეციალური და ექსკლუზიური რეპორტაჟი მაძევი ძვენიან ბათუმს ლათინური რითმები შეამთო. ლეგენდის თანახმად, თუ კუბაში ცხოვრობდა ქვეყნის დატოვებას აპირებ, მიმართვა ოკეანეებისა და წყლის მფარველი ქალღმერთი ჯერემაიასგან უნდა აიღო. ასე მოიქცნენ ბუენავისტას მუსიკოსები და ზიანი კუბიდან ქათქათა ბათუმში აღმოჩნდნენ. ახლა სანაპიროზე სეირნობენ, ზღვისადაც ის ფონზე სამყაროს ორი საწყისის, მამაკაცისა და ქალის შერწყმას კიდევ ერთხელ აკვირდებიან. მამაკაცისა და ქალის სიახლოვის თემა ჩვენთვის ძალიან ახლობელია. Salsa amis nakhodoba. Ese kwa chveni romantiuli rituali. Salsa stvar tsekva, ese igi kubeli akh. Ese kwa chveni suli. Izalo so. სამხედროად ეცნობიან კუბელები იმ ქალაქს და ქვეყანას, რომელიც ადრე მხოლოდ რუფაზე ენახათ. Similar to the in Milano, Milano Italia, with the bull that you have to to make around. Იოცედან ევროპის მოედანზე რეპეტიციაზე ინაცვლებენ. 74 წლის ტერესას, იგივე ტეტე კატურლას, კუბაში ნაპერწკლებიან ალსა და ამავე დროს სურნელოვან ნასყვავილს ადარებენ. ამ მანქანით თავის ჯგუფთან ერთად ბათუმში ჰავანას ლეგენდარული უბნიდან ბუენა ვისტადან ჩამოვიდა. სწორედ ამ უბანში ჩაეყარა საფუძველი აფრიკული რითმისა და ესპანური გიტარის მოზარდული მუსიკას. შემდეგ ის მთელ მსოფლიოს მოედო, მათ შორის საქართველოს. Life from Buena Vista ჰავანას ტოპ ვარსკვლავებს აერთიანებს. მათგან ყველაზე ასაკოვანი ხულიო ალბერტო ფერნანდესი უკვე 75 წლისაა, მაგრამ სცენაზე თავს ჯერ კიდევ ისე გრძნობს, როგორც წლების წინ, მაშინ, როდესაც ის Buena Vista სოციალური კლუბის ყველაზე ახალგაზრდა წევრი იყო. თქვენთან თავს ისე გრძნობ, როგორც მშობლიურ კუბაში. თქვენი ხასიათი, ცხოვრების წესი, ბუნება და მხიარული განწყობა ძალიან გავს ჩვენსას. მე მგონი ჩვენ შორის ერთადერთი განსხვავება ენაა. მაგრამ მოდით სიმართლე ვთქვა, ესეც არ არის პრობლემა. მუსიკა ხომ უნივერსალური ენაა. კონცერტამდე რამდენიმე წუთი რჩება. ტრომბონისტები კულისებში პარტიტურას კიდევ ერთხელ ავლებენ თვალს. ნახეთ, გარეთცვებს. ხალხი კი ქოლგებით დგას და მაინც სიხარული დგოლოდება. ეს ხომ არაჩვეულებრივია. ჩვენი მუსიკა ეპიდემიასავითაა, ის გადამდებია. იმედია, რომ თქვენს მოგეწონებათ და თქვენზეც გადმოვა ჩემი ენერგია. ეპიდემია ევროპის მოედანზე სწრაფად გავრცელდა და აჭარაში ნამდვილი კუბური ზეიმი დაიწყო. ზუმიანი ამინდის მიუხედავად ტემპერატურამ იმატა და აჭარლებთან ერთად კონცერტზე მოსული ბრაზილიელებიცაც ეკუთვნენ. საცხოვრანი მუსიკის მოსასმენად ხალხს საქართველოს პრეზიდენტიც შეუერთდა. რომ დავინახეთ, ვინმა აი ასე მიქნა. იმიტომ რომ არასდროს არც ერთი ქვეყნის პრეზიდენტი არ მინახავს, ფიდელ კასტროც კი არ მინახავს თქვენ. ძალიან გულითადად დაგხვდა. ჩემი აზრით ძალიან უშუალო, სახალხო პერსონაა. ხალხიც ძალიან თბილად შეხვდა და ამან კიდევ უფრო მომიმატა ენერგია. რიჩემს ასაკშიც აი ამაზე უფრო ენერგიულია. აბა რა. ეს ენერგიის ნაკლებობა არც კონცერტის შემდეგ შეეტყოთ და ისე იქ დაბრუნდნენ, საიდანაც დილით ბათუმის გაცნობა დაიწყეს. ალი ფრომ აზერბაიჯანი? ალი აზერბაიჯანიდან არის. ინო საქართველოდან არის, ხომ? სხვადასხვა რელიგიები ჰქონდა და ერთად ყოფნა დიდ სირთულეს წარმოადგენდა. და ბოლოს და ბოლოს ისინი შეერთდნენ. კარგი მოსწავლეა რა? არაჩვეულებრივი, პირდაპირ ტალანტი. ალი
ამდენინო მათი შთაგონების წყაროდ იქცა. სოფლიოში ყველაზე რომანტიულ კომპოზიციაზე კლიპის გადაღება სწორედ აქ გადაწყვიტეს. Бесами мучос история 15 წლის კონსუელა ბელასკესმა შექმნა. გოგონამ ისე დაწერა პლანეტის ყველაზე პოპულარული სიმღერა, რომ ნაკოცნიც არ ხონდა. სიტყვასიტყვით კი ბესამე მუჩოს ტექსტი ქართულად ასახებს: ნაკოცე, ნაკოცე ბევრჯერ, თითქოს ეს ღამე იყოს უკანასკნელი ღამე. ნაკოცე, ნაკოცე ბევრჯერ, იქნებ ხოლმე შორს, შენგან ძალიან შორს ვიყო. ისინი ხოლ მართლა ძალიან შორს იქნებიან. Тунца Буэнавистас албат имитомат скуя социалური ჯგუფი, რომ მათ ნებისმიერ социалურ სფეროში და ნებისმიერ გარემოში. Ამ შემთხვევაში კი ბათუმის საერთაშორისო აეროპორტშიც კი შეუძლიათ დამოუწყარი კონცერტი ჩაატარო. Okay, bye, Batumi, love you, Georgia. Very good. Hey, Batumi, love you, Georgia.